ატა ბურჯულაძის მიერ დაანონსებული სიურპრიზი კი ესე გამოიყურება. 4 ოქტომბრის ღამეს არამქვეყნიურმა არსებებმა პირდაპირ შტურმი მიიტანეს პრეზიდენტის რეზიდენციაზე. ხოლო რა მოხდა იქ, ამას ახლა ვეგანახეთ. მოდით რეალურად გავაანალიზოთ თუ რასთან გვაქვს საქმე, რა ფსიქოლოგიის არსებები არიან ისინი. ამ არსებებმა პრეზიდენტის სასახლეზე შტურმის შემდეგ დაატყვევეს ერთ-ერთი პოლიციელი, რომელიც სასტიკად იყო ნაცემი. შემდეგ კამერების თვალწინ დააყენეს და მიმტკიცებენ იმას, რომ ჩვენ თითქოს და ამ ადამიანის წინააღმდეგ არ ვართ, ჩვენ გვინდა რომ ის გავანთავისუფლოთ. ერთი სიტყვით ამ არსებებს ჯერათ, რომ ეს პოლიციელი განთავისუფლების მოტივით სცემეს. იმიტომ გაუნგრიეს თავყბა, რომ უნდათ რომ ის გაანთავისუფლოს. ყველაზე უბედურება გახლავთ ის, რომ ამ უმსგავსობას და ამ მარაზმს სათავეში ედგა ერთ-ერთი ყველაზე დიდი ხელოვანი ადამიანი. ხოლო მეორე უბედურება გახლავთ ის, რომ ამ ყველაფერს ყურირებდა ის პიროვნება, რომლის მმართველობის პერიოდშიც საქართველოში უამრავი ოჯახი გაუბედურდა. ხოლო 4 ოქტომბრის ღამის შედეგები კი გახლავთ ის, რომ განადგურებული თბილისის ქუჩები და დამრთყალი ტურისტები. გაბოლოს ხელბორტილდადებული NMO-ს ლიდერებიც. თქვენ კი არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა.